ყოველთვის როცა დაბერავს ქარი და ნისლს მთებისას გაიფენს აფრად ვერხვის ფოთოლთა თეთრი ლაშქარი აშრიალდება უშორეს ზღაპრად ზღაპარი იგი მათრობს და მხიბლავს ძველი ღვინისმით უღონოდ მძაფრად სადღაც დაკარგულ ვარდს და გვირილებს მოგონებებში ვიჭერთანაბრად ეს იყო წინათ დიდი ხნის წინათ სად როდის რისთვის არ ვიცი არა იყვნენ ოდესღაც და მიეძინათ ღელავს ფოთლების მწყობრი კამარა მას შემდეგ ბედი და იალქანი ქარის სიმძიმით გადაიხარა შენ კი სად ახარ ამდენი ხანი რისთვის ან ვისთან არ ვიცი არა ეს იყო წინათ დიდი ხნის წინათ ეს იყო ვერხვის ფოთოლთა კვნეს დრო ყვავილებით დაგვაგვირგვინა მე პაჟი ვიყავ ის კი პრინცესა ის მიდიოდა ქუჩაში ერთი მას მიყვებოდა წვიმა და ქარი მისთვის იმ წამში არ იყო ღმერთი მისთვის არ იყო ქრისტე და ჯვარი იგრძნო რომ მაინც საოცრად ცხელა გადიძრო ქუდი მხურვალე შუბლი წვიმის წვეთები მარცვლების ხელა სიამოვნება ამ გრილ ღრუბლებით თითქოს არ გრძნობდა სახლებს და კედლებს ძილით დაბურულს არ გრძნობდა მხარეს ეტლები ცვლიდნენ მიმავალ ეტლებს როგორც სიზმარში მხარე ცვლის მხარეს როგორ საიდან არიცის თვითონ ის უცნობ ხიძზე დგას სხვა ხიდი მძიმეა ტვირთი მას სხვებმა ზიდონ ის ახლა გახდა წყნარი და შვიდი მე ძლიერ მიყვარს ის ფერთოვლის ქალწულებივით ხიდიდან ფენა წუხარე გრძნობა ცივი სისოვლის და სიყვარულის ასე მოთმენა ძვირფასო სული მევსება თოვლით დღეები რბიან და მე ვბერდები ჩემ სამშობლოში მე მოვლე მხოლოდ უდაბნო ლურჯად ნახავერდები ოჰ ასეთია ჩემი ცხოვრება იანვარს მოძმედ არვეძნელები მაგრამ მე მუდამ მემახსოვრება შენი თოვლივით მკრთალი ხელები ძვირფასო ვხედავ შენს ხელებს უღონოდ დახრილს თოვლთა დაფნაში იელვებს ქრება დაკვლავ იელვებს შენი მანდილი ამ უდაბნოში ამიტომ მიყვარს ის ფერთოვლის ჩვენი მდინარის ხიდიდან ფენა წუხარე გრძნობა ქროლვის მიმოვლის და ზამბახების წყებად დაწვენა თოვს ასეთი დღის ხარებამ ლურჯი და დაღალული სიზმრით დამთოვა როგორმე ზამთარს თუ გადავურჩი როგორმე ქარმა თუ მიმატოვა არის გზა არის ნელი თამაში და შენ მიდიხარ მარტო სულ მარტო მე თოვლი მიყვარს როგორც შენს ხმაში ერთდროს ფარული დარდი მიყვარდა მიყვარდა მაშინ მათრობდა მაშინ მშვიდი დღეების თეთრი ბროლება მინდვრის ფოთლები შენს დაშლილ თმაში და თმების ქარით გამოქროლება მომწყურდე ახლა ისე მომწყურდებით უბინაოს ყოფნა ბინაში თეთრი ტყეების მიმყვება გუნდი და კვლავ მარტო ვარ მე ჩემს წინაში თოვს ამნაირ დღის ხარებამ ლურჯი და დაღალური ფიქრით დამთოვა როგორმე ზამთარს თუ გადავურჩი როგორმე ქარმა თუ მიმატოვა ახლა როცა ამ სტრიქონს ვწერ შუაღამე იწვის დნება სიო სარკმლით მონაქროლი ველთა ზღაპარს მეუბნება მთვარით ნაფენს არემარე ვერ იცილებს ვერცხლის საბანს სიო არხევს და ატოკებს ჩემ სარკმლის წინია სამანს ცამტრედისფერ ლურჯ სვეტებით ისი არის დასერილი ისი არის სავსე გრძნობით ვით რითმებით ეს წერილი საიდუმლო შუქი და არე ისი არის შესუდრული ისე სავსე უხგრძნობებით ვით ამ ღამეს ჩემი გული დიდი ხნიდან საიდუმლოს მე ცხრმად გულში დავატარებ არ ვუმჟღავნებ ქვეყნა და არვის ნიავსაც კი არ ვაკარებ რა იციან მეგობრებმა თურა ნახველ სიტებს გული ან რა არის მის სიღრმეში საუკუნოდ შენახული
ვერ მომპარავს ბნელ გულის ფიქრს წუთი წუთზე უამესი, საიდუმლოს ვერ მომტაცებს ქალის ხვევნა და ალერსი, ვერც ძილის დროს ნელი ოხრა და ვერც თასი ღვინით სავსე, ვერც ამართმევს მას რაც გულის ბნელ სიღრმეში მოვათავს, მხოლოდ ღამე უძილობის დროს სარკმელში მოკამკამე, იცის ჩემი საიდუმლო, ყველა იცის თეთრმა ღამე, იცის როგორ დავრჩი ობლად, როგორ ვევნე და ვეწამე, ჩვენ ორნი ვართ ქვეყანაზე, მე და ღამე, მე და ღამე. ჯერ არასდროს არ შობილა თვარი ასე წყნარი, მდუმარებით შემოსილი შეღამების გნარი, ქროლვით იწვევს ცისფერ ლანდებს და ხეებში აქსოვს ასე ჩუმი, ასე ნაზი, ჯერცა მე არ მახსოვს. მთვარე თითქოს ზამბახია შუქთა მკრთალი მძივით და მის შუქში გახვეული მსუბუქ სიზმარივით, მოსჩანს მტკვარი და მეტეხი თეთრად მოელვარე. ო, არასდროს არ შობილა ასე ნაზი მთვარე. აქ ჩემს ახლოს აკაკის ლანდს ძინავს მეფურძილით, აქ მწუხარე სასაფლაოს ვარდით და გვირილით, ეფინება ვარსკვლავების კრთომა მხიარული, ბარათაშვილს აქ უყვარდა ობლად სიარული. და მეც მოკვდე სიმღერებში ტბის სევდიან გედად, ოღონდ ვთქვა რომ ღამემ სულში როგორ ჩაიხედა, თუ სიზმარმა ვით შეისხა ციდან ცამდე ფრთები და გაშალა ოცნებათა ლურჯი ალქნები, თუ სიკვდილის სიახლოვე როგორ ასხვაფერებს მომაკვდავი გედის ჰანქთა ვარდებს და ჩანჩქერებს, თუ როგორ ვგრძნობ რომ სულისთვის ამზღვამ რომ აღმზარდა სიკვდილის გზა არა არის ვარდის ფერგზის გარდა, რომ ამ გზაზე ზღაპარია მგოსან სითამამე, რომ არასდროს არ ყოფილა ასე ჩუმი ღამე, რომ აჩრდილნო მე თქვენს ახლოს სიკვდილს ვეგებები, რომ მეფე ვარ და მგოსანი და სიმღერით ვკვდები, რომ წახყვება საუკუნეს თქვენთან ჩემი ქნარი, ჯერ არასდროს არ შობილა თვარე ასე წყნარი. ძვირფასო, ძვირფასო ბედი კლავს ჩემს სხეულს, თვალებში ყორნების მქენჯნიან კლანჭები, ამირანს მიჯაჭულს და მგოსანს წაქცეულს, ვიღაც ფრთებს მიკვეცავს, ეჰა ვიტანჯები. ამაოდ მომესმის დედოფალთ გროვიდან ძახილი უცნობი მსუბუქი ციხსმარი, მე მოვალ და მრავალ ყვავილებს მოვიდა, მე მოვალ, მე მოვალ, მე მოვალ სიზმარი. შენ ჯვარს იწერდი იმ ღამეს, მერი, მერი, იმ ღამეს მაგ თვალთა კუდომა, სანდომიან ცის ელვა და ფერი, წუხარე იყო, ვით შემოდგომა, აფეთქებული და მოცახცახე, იწვოდა ნათელ ალთა კრებული, მაგრამ სანთლებზე უფრო ექსახე იყო იდუმალ გაფიტრებული, იწვოდა ტაძრის გუმბათი, კალთა, ვარდთა დიოდა ნელი სურნელი, მაგრამ ლოდინით დაღალულ ქალთა, სხვა არის ლოცვა, განუკურნელ, მესმოდა შენი უგონო ფიცი, მერი, ძვირფასო დღესაც არ მჯერა, ვიცი წამება, მაგრამ არ ვიცი ეს გლოვა იყო თუ ჯვარის წერა, ლოდებთან ვიღაც მწარედ გოდებდა და ბეჭდების თვლებს ქარში კარგავდა, იყო ობლობა და შეცოდება, დღესასწაულს კი ის დღე არ გავდა, ტაძრიდან გასულს ნაბიჯი ჩქარი, სად მატარებდა ხედვა მიმძიმდა, ქუჩაში მძაფრი დაქროდა ქარი და განუწყვეტლად წვიმდა და წვიმდა, ნაბადი ტანზე შემოვიხვიე, თავი მივანდე ფიქრს შეუწყვეტელს, ო შენი სახლი, მე სახლთან იქვე ღონე მიხდილი მივაწეკ კედელს, ასე მწუხარე ვიდექი დითხანს და ჩემს წინშავი სწორი ვერხვები აშრიალებდნენ ფოთლებს ბნელხმიანს, როგორც გაფრენილ არწივის ფრთები, და შრიალებდა ტოტი ვერხვისა, რაზე ვინ იცის, ვინ იცის მერი, ბედი რომელიც მე არ მეღირსა, ქარს მიყვებოდა როგორც ნამქერი ვთქვი, უეცარი გასხი ოცნება, რად ჩაქრა ასე ვის ვევედრები, რა დაშრიალდა ჩემი ოცნება, როგორც გაფრენილ არწივის ფრთები,
ანცას ღიმილით რად გავცქეროდი, ან რად ვიჭერდი შუქს მოკამკამეს, ან მესაფლავეს რისთვის ვმღეროდი, ან ვინ ისმენდა ჩემს მედაღამეს. ქარი და წვიმის წვეთები ხშირი წყდებოდნენ, როგორც მწყდებოდა გული, და მე ავტირდი ვით მეფე ლირი, ლირი ყველასგან მიტოვებული. მზეოთი ბათვისა, ლოცვად მუხლ მოყრილი გრალს შევედრები. იგი, ვინც მიყვარდა დიდი სიყვარულით, ფრთებით დაიფარე, ამას გევედრები. ტანჯვა განსაცდელში თვალნი მიურიდნე, სული მოუვლინე ისევ შენ მიერი, დილა გაუთენე ისევ ციურიდან, სული უმანკოთა მიეც მშვენიერ. ხან მოუნდობარმა გზა რომ შეეღება, უხვად მოიტანა სისხლი და ცხედრები. ძაფრი ქარტეხილი მასნუ შეეხება, მზეო თიბათვისა, ამას გევედრები. წუხელი ღამით ქარი დაქროდა და დიდხანს არ დამეძინა. მე მქონდა ბინა თავშესაფარი, მაგრამ ქარიშხალს არ ჰქონდა ბინა. ხან კარებს უკან ატირდებოდა, ხან დარაჯობდა სარკმელის წინა, გადამიშალა თვალწინ წარსული და მწარედ ამაქვითინა. მისებრ პოეტი ვიყავ უცნობი, ვეხეტებოდი სევდიან ღამეს, რამდენ ტკბილ ფიქრებს მოეღო ბოლო, რამდენ ოცნებას, რამდენ სიამეს. წუხელი ღამით ქარი დახქროდა და როცა დილით გამომეღვიძა, ყვითელ ფოთლებს და დამსხვრეულ რტოებს მიმოეფარათ ყამირი მიწა. ბაღში გავედი, იქაც ბილიკზე ფენილი იყო ფოთოლი რბილი, და დიდხანს ვხეტიალობდი წარსულ სიზმრებში გადაფრენილ. ქარი ქრის, ფოთლები მიხრიან ქარდაქარ, ხეთა რიგს, ხეთა ჯარს რკალად ხრის. სადახარ, ისევ წვიმს, ისევ თოვს, ვერ ქპოვებ, ვერასდროს. შენი მეხატება დამდევს თან, ყოველთვის, ყოველ დროს, ყოველგან. შორიცა ნისლიან ფიქრებს ცრის. ქარი ქრის. რაც უფრო შორს ხარ, მით უფრო ვტკბები. მე შენში მიყვარს ოცნება ჩემი, ხელუხლებელი როგორც მზისხევი, მიუწვდომელი როგორც ედემი. და თუ არა ხარ ის, ვისაც ვფიქრობ, მე დღეს არ ვნახულობ დაევცდებოდე. ავად მყოფ გულს სურს, რომ მის ოცნების თეთრ ანგელოსად ევლინებოდე. დაიწვას გული უცნაურ ტრფობით, ცრემლით აივსოს ზღვასაწყაული ოღონდ მჯეროდეს. მე ჩემი ფოტვა და სიყვარულის დღესასწაული. ჩვენ მივდიოდით ტაძრისკენ, ორი იყო საღამო, ლოცვების ზარი, და ჩვენ საოცარ გზაზე ლენორა რტოებს ტირილით ამტორევდა ქარი. ენატრებოდა ფრთებს სითამამე უზრუნველობის შენი სიშორის, მაგრამ უეცრად ვიღაც მესამე, ვიღაც მახინჯი ჩადგა ჩვენ შორის, და ჩვენ გვესმოდა ყრუსაუბარი, საცაა მოვა სიკვდილის წამი. ტიროდა ქარი, კვდებოდა ქარი, და მივდიოდით ტაძრისკენ სამ. უსიყვარულოდ მზიარ სუფევს ცის კამარაზე, სიო არ დაქრის, ტყე არ კრთება სასიხარულოდ. უსიყვარულოდ არ არსებობს არც სილამაზე, არც უკვდავება არ არსებობს უსიყვარულოდ. მაგრამ სულ სხვა სიყვარული უკანასკნელი, როგორც ყვავილი შემოდგომის ხშირად პირველს სჯობს. იგი არ უხმობს ქარიშხლიან უმიზნობნებებს, არც ყმაწვილურ ჟინს, არც ველურ ხმებს იგი არ უხმობს.
და შემოდგომის სიცივეში ველად გაზრდილი, ის გაზაფხულის ნაზღვავილებს სულაც არ აქავს. სიოს მაგივრად, ქარიშხალი ალერსება და ვნების ნაცვლად უხმო ალერს, გარემო უცავს და ჭკნება, ჭკნება სიყვარული უკანასკნელი, ჭკნება მწუხარედ, ნაზად, მაგრამ უსიხარულოდ, და არ არსებობს ქვეყანაზე თვითუკვდავება, თვითუკვდავებაც არ არსებობს უსიყვარულოდ. დედა უხთვისავ, მზეო მარიამ, როგორც ნაწვიმარ სილაში ვარდე, ჩემი ცხოვრების გზას სიზმარია და შორეული ცის სილაში ვარდე. შემოიღამებს მთის ნაპრალები და თუ როგორმე ისე ვგათენდა, ღამე ნათევი და ნამთრალევი დაღლილ ქალივით მივალხატებდ. ღამე ნათევი და ნამთრალევი მე მივეყრდობი სალოცავ კარებს, შემოიჭრება სიონში სხივი და თეთრ ოლარებს აელვარებს, და მაშინ ვიტყვი, აჰა, მოვედი, გედი და აჭრილი ოცნების ბაღით შეხედე, დასტკბი ყმაწვილურ ბედის დაღლილ ხელებით წამებულ სახით, შეხედე, დასტკბი ჩემი თვალები, წინათ რომ ფეთქნენ ცრემლით იებით, ღამე ნათევი და ნამთრალევი სავსია ცრემლთა შურის ზიებით, დასტკბი ასია ყველა მგოსნები, შენს მოლოდინში ასია ყველა, სული ვედრებით განაოცები შენს ფეხთქვეშ კვდება როგორც პეპელი. სად არის ჩემთვის სამაგიერო, საბედნიერო, სად არის სული, ვით სამოთხიდან ალიგიერი მე ჯოჯოხეთით ვარდაფარო. და როცა ბედით დაწყვეტილ გზაზე სიკვდილის ლანდი მომეჩვენება, განსასვენებელ ზიარებაზე ჩემთან არ მოვა შენი ხსენება. დავიკრებ ხელებს და გრიგალივით გამაქანებენ სწრაფი ცხენები, ღამე ნათევი და ნამთრალევი ჩემს სამარეში ჩამესვენები. დედა უხთვისა, მზეო მარიამ, როგორც ნაწვიმარ სილაში ვარდე, ჩემი ცხოვრების გზა სიზმარია და შორეული ცის სილაში ვარდე. გაცრეცილ და მტვერიან ცა სინათლე კლებია, ყვავილებზე მღერიან რა დროს ყვავილებია, ცაზე ვხედავ წეროებს თითქო მწკრივი ღეროა, მღერენ რომანსეროებს რა დროს რომანსეროა, წყარო ხევში ვალალებს გაქრა გიჟი ოცნება, კოცნიმე შენს დალალებს, მაგრამ რამე კოცნება. ახლა რა თქმა უნდა ძლიერ გვიანა, გულში მწუხარება მღამე გაათია, მაინც არ მასვენებს მწარე სინანული, რომელი საათია, რომელი საათია. ვდგევარ ფანჯარასთან, ღამე არ იცულება, მთელი შემოდგომა თავზე დამათია, ახლა მხოლოდ სამი იყოს შეიძლება, რომელი საათია, რომელი საათია. სამის შეიძლება არის მესამედი, მაგრამ გაიხედავ მაინც წყვდიადია, კივის სადგურიდან ზარი მეცამეტე, რომელი საათია, რომელი საათია. ფიქრში გახვეულა ბნელი დერეფანი, ღამის მეწყ რომ ვეღარ დაატია, ისევ ნერვიულად რეკავს ტელეფონი, რომელი საათია, რომელი საათია. ღმერთო, როგორ მოხდა წვიმა მოსისხარი, თითქოს შეუწყვეტი კუპრის ნაკადი აღარ გათენდება ღამე საზიზღარი, რომელი საათია, რომელი საათია. იყო შარბოდლერი მწარე და ძვირფასი, თრობის საათია, ღვინის საათია. ასე იძლეოდა პასუხშეკითხვაზე, რომელი საათია. გაგონდება თუ არა კარალეთის დღეები, მთების ლურჯი კამარა უცხო სამოთხეები, კიდევ შეკრჩა თუ არა მხიარული თვალები, თუ დრომ გადაუარა და ჩაუქროალები, მივდიოდით მხარ და მხარ და დრო გვეუარესა, აწ არ ვიცი სადახარ და რომელსა მხარესა. გამარჯობა აფხაზე თუ შენი, ლურჯო მთებო თეთრო სანატო, მომენატრა მზე
სინათლის მფენი მომენატრა ზღვა, რომელიც შორე მომაგებე შენიგივე პალმა, სად ოდესმე მშვენიერმა ქალმა გადიწერა ჩუმად ლექსი ჩემი, მომაგებე მშობლიური გემი, მომაგებე მშობლიური მიწა, შენი ძველი მეგობარი მიცა. ცხენთა შეჯიბრებაზე ჩემი ლურჯა ცხენები ქროდნენ ეფემერული და ფერადი ქარებით, იყვნენ საუკუნენი, მაგრამ მე ვიხსენები გაფრენილი პირველი წყების ნიანგარებით. წუხვარ ერთადერთი ვარ და ზეცაზე წერია ჩემი გზა და ახალი ლალის კართაგენები. ბედი ქროლვის გარეშე ჩემთვის არაფერია, ჩემთვის ყველაფერია ისევ ლურჯა ცხენები. ჰე, ქაოსში დაკარგულს ქარი დამედევნება, ძახილით გალაქტიონ და ძნელია მიგნება, სადაც ახლა ჯვარია და გვიანი მტევნები, იქ უკუდავი მაგიის მარმარილო იქნება. რამდენი ქარავანი მთებზე გადამართული გაიშლება გამრღვევი მღრუე უდაბნოეთის წვეთის სისხლის არ არის ჩემში არა ქართული, ძაფი ნერვი არ არის ჩემში არა პოეტის. ო, რამდენი დაცხრება შურიანი თვალები, რომ მარად იმარჯვებენ იდუმალი მშვენებით ლექსთა შეჯიბრებაზე მხოლოდ ინტეგრალები, ცხენთა შეჯიბრებაზე ისევ ლურჯა ცხენები. აჰა, შორით მოისმის ქვეყნიური გუგუნი, ელვა ელვას გაეკრა დაელეკა ცაზღვარი, გაქრა როგორც ღუმელი ცოდვით გადაბუგული უკანასკნელ ძებნათა სევდიანი საზღვარი, კიდეები შეშილილი, ღამეები ველური დაიტვირთონ წამები დღამემ თვარეს მოებას. სულ სწურია საზღვარი ისევ ეფემერული, სულ სწურია საზღვარი როგორც უსაზღვროებას. თქვი, რას ნიშნავს ზენიძე მდგარი შორი პალმები, წინ იმ უსაზღრობაში მწუხარებას აიტან, ჩემებრდით საიდუმლოს მე იქ მივე სალმები ყოველ მხრივ სივრცე იყოს, შველა კი არ საიდან. ო, უბრალო ხმებისთვის არასდროს არ მეცალა, დაისერა მსოფლიო გამოუცნობ წყლულებით, კოშკებს სიზმა რეთისას ნისლი გადაეცალა და იქ მიექანება სული განწირულებით. ნეტავ ჯოჯოხეთისა დარდმა გამიყოლიოს, სადაც ვარდებს ბაღისას მაისობა უქრება, მძიმე ქვების ქუსლები დავეყრდომი პოლიუს, როცა ქარი მოსკდება და ცას შეემუქრება. როგორც უხვი მემკვიდრე ვისური სავსე პეშვებით ფანტასტიურ მკვლელობებს და ოცნებას მკათათვის, წარსულში მომავალში წყევლით გადავეშვები, რომ ძეგლები ავმართო მღრიე მშვენებათათვის, თქვენ შეხედეთ პირველი ჩნდება მერიდიანი. ვეძებ ისევ დაღუპვას და დავცინი სიბერეს, წარსულს წყდება ფოთლების წყება იმედიანი შემოდგომის, ქარვემა გზები გადამიფერეს. დე თამაშის თუ ბრძოლის ვიყო ცქერით გართული, იყოს მზეთა ორგია და მაგია მთვარისა, ვიყო ამღრი ანცელში მარად ხელაღ მართული ლანდი არაქვეყნიურ დარდით გადამწვარისა. დამრჩეს ეს საიდუმლო როგორც წმინდა ემბაზი, ეფემერა მომექცეს როგორც ღამეს ენებოს ცხენთა შეჯიბრებაზე, ცხენთა შეჯიბრებაზე, ცხენთა შეჯიბრებაზე გასით ლურჯა ცხენებო. წამყე ბეთანიისაკენ იქ სადღაცა ახლომახლო იყო ორბელიანების და ირაკლის სამოსახლო. გზაზე სადაც ცაცხვებია და მუხნარი უმეტესი, არსად ქვეყნად არ მინახავს ადგილები უკეთესი. ადგილები ასე მშვენი ვარდისაგან იისაგან, სანადირო ადგილები წამყე ბეთანიისაკენ. მოდი სადმე უდაბური ვპოვოთ კუთხე ქედ მომაღლო, გადმოვხედოთ მაღლით თბილის, მიაქონდა და ვესახლო. წამყე ბეთანიისაკენ იქ სადღაცა ახლომახლო იყო ორბელიანების და ირაკლის სამოსახლო. მე საფლავე შენ ამბობ, რომ ქვეყანაზე ვინც კი კვდება, იმ წუთშივე მისი ჩრდილი ყველა ჩვენგან სავიწყდება. ეჰ, არ მჯერა მე ეგ რაღაც, მომაბეზრე კიდეც თავი და შეწყვიტე თუ ღმერთი გწამს ეგ დაცინვა გულსაკლავ. ვარდის თვეა, მაისია, ნორჩ ბალახებს სიო არხევს, ხეებს ყვავილ თეთრი გუნდი როგორც თოვლი ისე აწევს, მზე ნარნარის სხივებს აფრქვევს და სითფოში მთაბარს ახვევს. ყვავილებით მოქარგულა არემარე მომხიბლავი,
ვერა ხედავ იმ საფლავზე როგორ სტირის ობლად ქრივი, რარიქ შვენის ახალგაზრდა ქალსექ სევდა ღვთაებრივი. განა გუშინ არიყო რომ ამ მოკლულმა დარდით ქალმა ცრემლიღო არა როცა სატრფო ცივ სამარეს მიესალმა. დღესაც იგი იმ სამარეს გულ მოკლული დაქვითინებს, დღით არიცის მოსვენება და ღამითაც არიცინებს. მოვა ხოლმე და დაჯდება ცივ სამარის გაშლილ ქვაზე, დარდით არის გაჟღენთილი მისი უხვთო სილამაზე. თმას გაიშლის და ემხობა და ცრემლების სვივა სვივა სულს მიშფოთებს ეგ ქვითინი გულიმტკივა გულიმტკივა. მაგრამ რა ვქნა, მე საფლავე ჩუმად იყავ უგდეყური. გესმის, გესმის, როგორ ყნესის დაღლილი და უბედური. გავქრე ისე როგორც ნისლი, როგორც ღამის მოჩვენება. არ მეღირსოს კვლავ არეულს სიმშვიდე და მოსვენება. შენი სახე გულს კაწრავდეს, როგორც ვიყო, სადაც ვიყო, თუ როდისმე არ მახსოვდე, თუ როდისმე დაგივიწყო. მე საფლავე კიდევ ვიტყვი, რომ ამ ქვეყნად ვინც კი კვდება, იმ წუთშივე მისი ჩრდილი ყველა ჩვენგან სავიწყდება. აი თუნდაც გალავნისას მე საფლავე აღებს კარებს, ახალგაზრდა ვინმე ვაჟი კიდევ სატრფოს ასამარებს. გულმოკლული ძვირფას კუბოს არ სილდება, არ შორდება. განა როსმე სხვა ამგვარი სიყვარული მეორდება? უსაზღროა მისი სევდა, უსაზღროა მწუხარება და გადმოშქებს გულმოკლულ ვაჟს თვალთგან ცრემთა მდუღარება. ფიცით ამბობს: ოჰ, შეშფოთდეს სამარეში ჩემი ძულები, არათბობდეს ჩემ სამარეს გაზაფხულის მზის ხივები. გავქრე ისე როგორც ნისლი, როგორც ღამის მოჩვენება. არ მეღირსოს კლავარეულ სიმშვიდე და მოსვენება. შენი სახე გულს კაწრავდეს, სადაც ვიყო, როგორც ვიყო, თუ როდისმე არ მახსოვდე, თუ როდისმე დაგივიწყო. მე საფლავე კიდევ ვიტყვი, რომ ამ ქვეყნად ვინც კი კვდება, იმ წუთშივე მისი ჩრდილი ყველა ჩვენგან სავიწყდება. ის ქალი კი წეღან რომ თქვი, ისევ მოდის თმა გაშლილი და სამარეს დაუვიწყარს თავს, ადგება ვითა ჩრდილი, ხელში ვარდის მთელი ბუჩქი, ჯერ ისევე დაუმჭკნარე, მოაქვს რომით დაამშვენოს სამარისა თეთრი ჯვარი. ოჰ, ეს ქალი ალბათ დარდით, ყვავილივით ჭკნება, ჭკნება, სევდა სახე დაუფარავს და სიყვითლე ეპარება. საცოდავ თვალებსაც კი დასჩნევია უძილობა, ასე ხდება როცა ღამით მოგონებებს იწვევს გრძნო. ახლა კიდევ ვიტყვი, რომ ამ ქვეყნად ვინც კი კვდება, იმ წუთშივე მისი ჩრდილი ყველა ჩვენგან სავიწყდება და ის ვაჟიც გუშინ წინ რომ მიაბარა სატრფო საფლავს, არ სილდება სასაფლაოს სევდიანს და გულმოსაკლავს. სახე თაფლის სანთელს უგავს, სანთელივით დნება, დნება, თავს დასქერის და უვიწყარს გლოვის სიტყვას ეუბნება. მის თვალებსაც დასჩნევია ღამის თევა უძილობა, ასე ხდება როცა ღამით მოგონებებს იწვევს გრძნობა. მე საფლავე ახლა ციტყვი, რომ ამ ქვეყნად ვინც კი კვდება, იმ წუთშივე მისი ჩრდილი ყველა ჩვენგან სავიწყდება. დღეს იმ ქალმა გულ მოკლულ ვაჟს უნებურად მოჰკრა თვალი. გაიფიქრა, ისიც ჩემებრ ტირის ცრემლებს შეუმშრალი. უძირუა კაცის სევდა, უძირუა კაცის გული, რას არითმენს სიყვარულის ცხოველ ნათელს მოკლებული. ასე ამბობს სევდიანი ქალის ცისფერ თვალთა ცქერა. ალბათ ვაშსაც ამ უსიტყვო ცქერამ გული აუცქერა. ასე იცის თანაგრძნობა, შენ კი ისე იღიმები, თითქოს მართლა იბმებოდეს იმათ შორის ის სიმები, რომლის ძალით ორი გული სამუდამოდ შეერთდება. ეჰ, არ მჯერა მე ეგ რაღაც, ქვეყნად ეგრე როდის ხდება? როცა ფიცით აცილებენ მიცვალებულ სამარემდე, ფიც არ სტეხენ, ფიც არ სტეხენ უკანასკნელ ყოფნის დღემდე. გამიგონე მე საფლავე, შენ არიცი კაცის დარდი, თორემ რა ჩემს თქმაზე რომ სულელივით ახარხარდი, რა ვუყო რომ იმ ვაჟმა ქალს მოუტანა ნორჩი ვარდი და მწუხარედ წასჩურჩუ. შემიყვარდი, შემიყვარდი, ჩვენ ერთი გვაქვს მწუხარება, შევაერთოთ სულთან სული, გამომყევი ქალო ცოლად, ძლიერ მაქვს სიყვარული. მართალია ის სატრფონი არც შენ
არც მე აღარ აკვავს, მაგრამ მათი მოგონება ვერ გაარღვევს უხმო საფლავს. დავივიწყოთ ის წარსული, სატირალი, სავალალო და ახალი შექმნათ ყოფა გამომყევი ცოლად ქალო. დაუცადე მე საფლავე თუ რა პასუხს მისცემს ქალი. შენ გონია რა კი ვაჟმა დაივიწყა თავის ვალი, ქალის ასე მოიქცევა? მე მგონია არა, არა, განაგუშინ არიყო რომ სატრფო მიწას მიაბარა. მკვდრის აჩრდილთან ვინ იცინის, მკვდრის აჩრდილთან ვინ იხუმრებს, აი ნახავ აბეზარვაშს რა პასუხით გაისტუმრებს. მაგრამ ქალი ღმერთო ჩემო მორცხვა თავსხრის დაჩურჩულებს, თანახმა ვარ ერთადერთი მომავალი მას უტკმულებს. ჩვენ ერთი გვაქვს მწუხარება, ნუ ვიგონებთ დროს უბედურს. მე შენი ვარ სამუდამოდ, წამიყვანე სადაც აქ სურს. მე საფლავე ახლა კი გაქვს ნება, რაც ქსურს კვლავ იგი თქვა. სამუდამოდ ასამარებს კაცთა ხსოვნას სამარისქვა. ალბათ ქალბოშს დღეს ერთი აქვს ბინა, ხედავ გადის ხანი, არ ნახულობს სასაფლაოს დღეს არც ერთი მათგან. საფლავთაგან მტვერს და ბალახს დღეს არავინ არ აცილებს და მოვლასთან ერთად ფერი წართმევიათ ვარდყვავილებს. განისვენეთ, განისვენეთ დავიწყებულ არსთაძვლებო, თქვენს ყოფნაში არ ერევა ცოცხალთ ფიქრის არსებო. განისვენეთ ძლიერი და უკვდავია თქვენი ძილი, რაღად უნდათ რად სჭირია თქვენ საფლავებს ვარდყვავილი. ან რას გარგებთ მოკვდავ კაცთა სამუდამო ცრემთა ფრქვევა, ძილით ვეღარ გამოგარკვევთ ვერ რა ძალა, ვერც შემთხვევა. ასე ხდება ქვეყანაზე, ყველა ცოცხლობს, ყველა კვდება და ვაიმას ვის სიკვდილი სიცოცხლეშიც ავიწყდება. ზარსას სემენ იმორს, რომელთ დაივიწყეს ბედი მწვავე, იმორს ერთად გადავერცხლის კუბოში სჭეც მესაფლავე, სჭეც და რაღაც მწარე ფიქრზე თან ველურად იღიმება. იცის, იცის მესაფლავემ როგორც უნდა, როგორც ხდება. განისვენეთ, განისვენეთ დავიწყებულ არსთა ძვლებო, თქვენს ყოფნაში მე ბევრი მაქვს მწუხარე ჟამს საოცნებო. მაქვს მკერდს მიდებული ქნარი, როგორც მინდა ჩემთვის დიდებული სხივი გამობრწყინდა. მკვიდრად ააშენა, ვინაც ააშენა და ცით დაამშვენა დიდი ნიკორწმინდა. გზნებით დამკარგავი გრძნეულ ჩუქურთმებით, ქარგით დამქარგავი ნაზი შუქურთმებით. ნეტა ვინ აზიდა, ან როგორ აზიდა, რა ხელმა აზიდა მაღლა ნიკორწმინდა. რა განძი გქონია, რა მხნე, რა მდიდარი, ჟღერს ქვის ჰარმონია დარობს რა მდიდარი. კარგად გამოჰკვეთა, ვინაც გამოჰკვეთა, სიბრძნით გამოჰკვეთა მძლავრი ნიკორწმინდა. აქ რომ თაღებია სვეტთა შეკონება, ისე ნაგებია სიზმრის გეგონება. ნეტა ვინ ააგო, რა ნიჭმა ააგო, რა მადლმა ააგო სვეტი ნიკორწმინდა. ვგრძნობ ვით დიადია 12 სარკმელი, ხაზებში ანთია ცეცხლი მის არქმელი. ნეტავ ვინ აანთო, რომ გრძნობით აანთო და წლებს გადაანდო ნათლად ნიკორწმინდა. ხვეულთ დიადება ვხედავ რა უხვია, დრომ მას დიადემა კრძალვით შეუხვია. ნეტა ვინ მოხკარგა და როცა მოხკარგა, შიგ მიხკარგ მოხკარგა გზნება ნიკორწმინდა. მკვეთრი და მოქნილი ხასთა დასრულება არის ამოთქმნილი ნატურის ასრულება. ეს ის სიმკვეთრეა, ეს ის სიმდიდრეა, რაითაც მკვიდრია ძეგლი ნიკორწმინდა. შენი სულ მნათისად ასვლა ეროვანი, ყელი გუმბათისა მაღალ ჟღეროვანი, ცამდის აღერილი, ნებით აღერილი, სათნოდ აღერილი ქშვენის ნიკორწმინდა. მზერა ქართულია სივრცის დაუნჯებით, თვალი გართულია ფრთიან ფასკუნჯებით. ფრთები, ფრთები გინდა, კიდევ ფრთები გინდა, გინდა დაეუფლო სივრცეს ნიკორწმინდა. შენ ფრთა მოღუღუნეს ჟამთა სიმაღლეზე, ჩვენი საუკუნე გიცავს უახლესი მძლავრი ხელოვნება, ხალხის ხელოვნება ბრწყინავს საქართველოს სქებას.